გიხსნია ბევრი ქარაგმა ქორონიკონის კენტი და ლუტი მაგრამ არ იცი ჩვენმა ქალაქმა რა სურათები მოხარგა უწინ თუ ჩაგივლია სირაჩხანისკენ დაკვირები ხარ ამ ქუშებს კარგად გაგოცევდა რუმბების სისხე და ჭიანურზე დაკრული ჩარგა სიძველისადმი გრძნობა პატივი თუ შენში მაინც ოდნავ ელვარებს მიხვდები ასე ან და მატივით რისთვის ვდარაჯო თბილისის კარებს მიხვდები რატომ არ დაერიდა ჩემი ლექსები პოეტთა კილვას და რატომ ვცდილობ ამიერიდან ასე თამამა წარსულის ხილვას აი შეირი ჯერ არ ნახული სადღა ეშხი დასი ლამაზე არ შანს ურმები მოჩარდახული ღამის მთეულებით ბოლნისის გზაზე ღვინოს საფლავზე არ მიგიტანს ჩამოიხია ბაღდადის ფოჩი ეხ სადღა ნახავთ ელა მიგიტანს თავის დუქანდან მიბმული ყოჩით კრივი ამქარი ცეკვა ართურმა ეს ადათები ძველთაგან ძველი გადაივიწყა სიტყვამ ქართულმა და დამრშა სევდა წაუბა ძველი აი პარმაღზე წევარ გულაღმა ჩემი ოცნება ფრენას ვერ ითმენს აი აფეთქდა აისი ნაღმად აი ლექსისთვის ვეწვიე რითმებს ძველებურ განცდით დარაჯობ ნიავს რომ შორეული ჰანგი მომფინოს მაგრამ ზურნის ხმა ვიღაცას მიაქვს ვერ ახსევს ჩემი სახლის ლორფინოს დუდუკის ნაცვლად ქარხნის საყვირი დუმბო და ზილი დაახშორ კინა ბულბულს რადიო კინო ეს არის წიგნების აუდიო ფორმატში გადაყვანის პროექტი თვითონ რომელშიც მუშაობთ უკვე მესამე წელია და ჩვენ გვერდით ვიდგას კულტურის სამინისტრო და თბილისის მუნიციპალიტეტის კულტურის განათლებისა და სპორტის ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტი და მათი დახმარებით ჩვენ ვაკეთებთ აუდიო წიგნებს. ეხლა ეს აუდიო წიგნები არ არის სუფთა ფორმატით აუდიო წიგნები, ანუ სადაც მარტო ერთი დიქტორი დგას და კითხულობს ტექსტს. ჩვენ შევეცადეთ გაგვეკეთებინა სინთეზი აუდიო წიგნისა და რადიო სპექტაკლისა. ხო, რადიო სპექტაკლის პრინციპი რაც არის, ვიცით რომ გარდა იმისა, რომ სახიობები იქ ეს თქვა ტექსტებს ეუბნებიან ერთმანეთს, მოდის თუ სათხდება მოქმედება, ამის ატმოსფერო, მუსიკალური გაფორმება და ეს ყველაფერი მაქსიმალურად შევიტანეთ აი ამ ეს თქვა შვიდ წიგნიან ბლოკნოტში, აუდიო ბლოკნოტში და შესაბამისად რომ ჩართავთ და მოსმენას დაიწყებთ, არა მარტო ტექსტს მოისმენთ იქ, არამედ მიახლოებით შესაბამის მუსიკალურ და ხმაურებრივ ფონებსაც, რითაც ეს თქვა ძველი თბილისის მთელი თავისი ატმოსფერო და არომატი შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად მოგვეტანა ეს თქვა მსმენელამდე. ეხლა რაც მთავარია და რაც მნიშვნელოვანია ავტორებისთვის, ის რომ აუდიო წიგნს აქვს თავისი ადგილი, მაგრამ ის არ არის კონკურენტი თვითონ წიგნის, ნაბეჭდი წიგნის. ბევრ შემთხვევაში, ვინც უსმენს და ვისაც მოწონს, ხო, რაც მოისმინა, შემდგომ წიგნში უფრო მეტს ეძებს, იმიტომ რომ ერთია რომ მოისმენს და მეორეა თვითონ უშუალოდ რომ წაიკითხავს, იმიტომ რომ მოსმენა სხვის ემოციებზე აწყობილი ტექსტია მაინც და შენ თვითონ როცა კითხულობ უფრო დიდრდები, იმიტომ რომ შენი ფანტაზია, შენი ცოდნა, შენი ყურადღება უფრო ღრმავდება და უფრო კონცენტრირებული ხდება. ამიტომ წიგნის კითხვას ჩვენ ვერავით ვერ ვაჯობებთ ამ მხრივ და ეს არის მნიშვნელოვანი. ეხლა რაც შეეხება ამ პროექტს, რატომ გაკეთდა ეს პროექტი? პირველ რიგში ზუსტად იმიტომ გაკეთდა, რაც თქვენ გძანეთ, რომ ჩვენ გვეპოვნა ჩვენი თბილისი. ეს უბრალოდ სიტყვა არ არის ამ შემთხვევაში, ეს მითიც არის, ეს ზღაპარიც არის,
ეს ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია, ჩვენი სისხლიც არის და ხორციც არის, ესე ვთქვათ. იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი თბილისში არ ცხოვრობდე, მაგრამ რაკი ცხოვრობ საქართველოში, ხო? Და რაკი მithumetes ისეთ აქტიურ და ღირსეულ პოზიციაზე ხართ, როგორზეც ყოველი თქვენგანია, ის რაც აქ არის მოტანილი, მნიშვნელოვანი ხდება თქვენთვისაც. იმიტომ რომ ერთია რომ იცავ იმას რაც გადმოცემით იცი და მეორეა რომ იცავ იმას რაც უკვე იცი რაც არის და უფრო მეტ წახნაგებს შეიცნობ თბილისის საქართველოს და ქართველი და ქართულენოვანი მოსახლეობის შესახებ. იმიტომ რომ თბილისელობა არ ნიშნავს პირდაპირ გაგებით მხოლოდ ქართველობას. თბილისელობა ნიშნავს ქართულ კულტურასთან თანაზიარებას და ქართული ცხოვრების ცხოვრებას, თუმცა ეთნიკურად შენ შეიძლება სხვა ერის წარმომადგენელი იყო და ზუსტად ამაზია და ამით იწყება ეს ესე ვთქვათ 4 დისკეული შეიძლება ესე ითქვას. აქ არის მოცემული, როგორც გითხარით, 4 დისკი. პირველი დისკი ეს არის იოსებ გრიშაშვილის 4 წიგნით, ესე ვთქვათ, შევსებული, სამწუხაროდ ფლეშკა დავირუსებული აღმოჩნდა და ამიტომ დიდ ეკრანზე ვერ გიჩვენებთ თვითონ ესე ვთქვათ ამ წიგნის დისკის შინაარს. აქ არის მოცემული პირველ რიგში არის თბილისური სამეტყველო მოკლე ლექსიკონი, ანუ ის სიტყვები, რომელიც გამოიყენებოდა თბილისში და ეხლაც კი არის შემორჩენილი, რომლის პირველადი მნიშვნელობა და საიდან წამოვიდა ეს სიტყვები, ბევრმა არ ვიცით. ეს თქვა და ძალიან საინტერესო ამხრივ ეს წიგნი. მეორე ეს არის საიათნოლა. ესეც იოსებ გრიშაშვილის მიერ შექმნილი არაჩვეულებრივი ნაშრომია, რომელიც ეხება ყოველმა თქვენგანმა იცის, ვინ იყო საიათნოლა და რა ისტორიულ-კულტურული მნიშვნელობა ჰქონდა მას შეტანილი თბილისთან დაკავშირებით, რომ ის იყო აშუღი, ის იყო პირველი აშუღი ფაქტიურად, როგორც ბატონი იოსები წერს, რომელმაც ქართულად აამღერა ქალაქური სიმღერა. რომ მანამდე ეს სიმღერები ან ირანულად, ან თურქულად, ან სპარსულად სრულდებოდა და სომხურად სრულდებოდა. მან ააჟღერა ეს ქართულად და იმის შემდგომ ფაქტიურად არამარტო ტრადიცია შეიქმნა, არამედ შეიქმნა თელს ამიერკავკასიაში უმნიშვნელოვანესი აშუღური სკოლები, სადაც ოსტატებად ყალიბდებოდნენ აშუღები და გამოდიოდნენ არაჩვეულებრივი მომღერლები, რომლებიც ყველა ენაზე მღეროდნენ, რა ენებიც ფუნქციონირებდა იმ პერიოდში კავკასიაში და უმნიშვნელოვანესი ის იყო, რომ მე-19 საუკუნეში აშუღურ სკოლას ვერ ამთავრებდი, რაზეც წერს თვითონ იოსებ გრიშაშვილი, თუ კი შენი რეპერტუარი არ იყო ქართული, ეს ვთქვათ, ლექსები. მნიშვნელობა არ ქონდა, შენ ჩეჩნეთიდან იყავი, ოსეთიდან იყავი, დაღესტნიდან იყავი, ამ შემთხვევაში არაენარი მნიშვნელობა არ ქონდა ამას. აქ გარდა ამისა მოცემულია რამოდენიმე ლექსი თვითონ საიათნოვასი. მნიშვნელოვანი ის არის, რომ საიათნოვას ლექსების უდიდესი ნაწილი არის დაკარგული. როგორც თვითონ წერს, ყველაზე მეტი ლექსი მას ჰქონდა ქართულად დაწერილი, წერდა აზერბაიჯანულად და წერდა სომხურადაც და თავისი ხელით დაწერილი ლექსების კრებული გადასცა შვილს, რომელიც თბილისის დარბევამდე, აი უცნობი ყველაზე ბოლო დარბევამდე ვლადიკავკაზში გააპარა, ესე ვთქვა, და მან წაიღო ეს წიგნი და როდესაც მერე შვილი დაბრუნდა საქართველოში, ძალიან ცუდი რამე აღმოჩნდა, რომ ყველა ქართული ლექსი ამოხეული იყო ამ წიგნიდან და იყო დარჩენილი მარტო აზერბაიჯანულად და სომხურ ენაზე ლექსები. ფაქტიურად ჩვენ ქართული კალიგრაფიით დაწერილი საიათნოვას ლექსები არ აქვს. ის რაც შემორჩენილია ხალხში და ის რაც ახსოვდათ, ესე ვთქვა, პეტერბურგში გადახიზნულ ესე ვთქვათ თავადებს, აი იმათი ცუდი თარგმანებია შემორჩენილი, თუმცა იოსებ გრიშაშვილმა უნდა ვთქვათ, რომ იპოვა, აღმოაჩინა და ისევ ჩვენთვის ესე ვთქვათ გასაცნობად გამოიტანა ამ ლექსების გარკვეული ნაწილი, რისთვისაც მას კიდევ უდიდესი მადლობა, იქ სადაც არის, რომ დიდი წვლილი აქვს შეტანილი ამ ფრ
ჩვენი თბილისური ისტორიის შენარჩუნებაში და ესე ვთქვათ დაფიქსირებაში. მნიშვნელოვანი ის არის, რომ იოსებ გრიშაშვილი თვითონ იზრდებოდა ამ წრეში. მამამისი იყო მედუქნე, ჰქონდა თავისი დუქანი და ფაქტიურად ეს პატარა იოსები იზრდებოდა იმ წრეში, ვიზეც წერს. და აქ არა მარტო საიათნოვა არის მოყვანილი მის წიგნებში. მის წიგნებში არის მოყვანილი ეთიმგურჯით, ჰაზირაც, ძალიან ბევრი საინტერესო აშუღია მოყვანილი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ რატომღაც იოსებ გრიშაშვილი ეთიმგურჯს არ აყენებს მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, აშუღ პოეტად. სამკუხაროდ, არ ვიცი რატომ, მას უფრო ჰაზირასკენ აქვს, ესე ვთქვათ, პატივისცემა, იმიტომ რომ ჰაზირა იყო ის, ვინც ბოლო აშუღური სკოლა ჰქონდა თბილისში და მისი სიკვდილის შემდეგ ფაქტიურად აშუღური სკოლა უკვე აღარ ფუნქციონირებდა. შემდეგი წიგნი ეს არის ცხოვრება ალექსანდრე ჭავჭავაძისა. ესეც იოსებ გრიშაშვილის დაწერილია და ფაქტიურად იქ თბილისზე ძალიან ბევრი რამე წერია და ძალიან ბევრი რამე წერია, ეს თქვათ, განმანთავისუფლებელი მოძრაობისა და აჯანყებების შესახებ, ის რა ჩვენ არ ვიცით. აქ ისეთი ფაქტები აქვს მოყვანილი, რომელიც უცნაურია, რომ ამ დაწერის შემდეგ როგორ გადაურჩა ეს ადამიანი, ეს თქვათ, იმ რეპრესიებს, რაც ეროვნული ისე რა ქვია მოაზროვნე ადამიანების წინააღმდეგ ხდებოდა 30-იან და 40-იან წლებში. ძალიან საინტერესო ამხრივ ეს წიგნი და უმნიშვნელოვანესი ის არის კიდევ, რომ მე პირველი პროფესიით მსახიობი ვარ და დავინტერესდი ამ წიგნით კიდევ ზუსტად ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მან თავისი წიგნი შეეცა და გამოეყვანა პოლიტიკური და ეროვნული მოაზროვნის ახალი ტიპი ეჩვენებინა ჩვენთვის. ჩვენ ალექსანდრე ჭავჭავაძე ვიცით, ну, როგორც ეს ვთქვათ, აი პოეტი რომანტიკოსი, მაგრამ აქ უძლიერეს და ძალიან ძარღვიან პოლიტიკოსთან აგვაქვს საქმე, ადამიანი, რომელიც არცერთ შეთქმულებას არ დარჩენილა მის გვერდით, მაგრამ ფაქტურად ვერცერთზე ვერ დაისაჯა ისე, როგორც უნდოდა მის მტრებს. და ის ყოველთვის იყო ყოველ ამ შეთქმულებაში, მაგრამ ამბობდა, რომ საქართველო არ არის მზად შეინარჩუნოს დამოუკიდებლობა. მან შეიძლება მოიპოვოს დამოუკიდებლობა, მაგრამ ეს იქნება ერთდღიანი და ორდღიანი, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს რეწველობა, ჩვენ არა გვაქვს ფული, ჩვენ მარტო გლეხობა გვყავს, რომელიც სიღარების ზვარზეა მიცეული და ამას შეიძლება გამოიწვიოს ერისრული განადგურება. ამიტომ ის ამას ელაპარაკებოდა ამ შეთქმულების წევრებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ვთქვათ, ეს არნიშნავდა, რომ ის რჩებოდა შეთქმულების გარეთ. მაგრამ ფაქტია, რომ ის სწორი გამოდგა ძალიან ბევრ ამაში, იმიტომ რომ ამ აჯანყებებამ და ამ შეთქმულებებმა ბევრი სიკეთე არ მოუტანა ქართველებს და ძალიან კი შეაშფოთა, ესე ვთქვათ, რუსეთის ეს თქვა კოლონიალური მმართველობა, იმიტომ რომ საშინელებებს აკეთებდნენ. იქ იყო მასობრივი გაუპატიურებები, იქ იყო შებილწვა, წმინდა ამის, იქ იყო ფაქტიურად ოჯახში შევარდნები და ისი წაბილწები, ქვევრების, მშობლების თვალწინ შვილების, რა ვიცი, საშინელ ამბებს აკეთებდნენ და ამას ვეღარ მოუთმინა ხალხმა ფაქტიურად და რამოდენიმეჯერ ეს სტიქიური აჯანყება დაიწყო, რაც შეიძლება დამთავრებულიყო და ეს გამოკვლევა ჩატარებულიყო და დასაშჯელი დაშლილიყო, მაგრამ არაკეთილ სინდისიერმა, ზოგიერთმა, ეს ვთქვათ, თავადმა, რომელიც ფიქრობდა ამაზე რაღაცა ფულების დაწერას და რაღაცის გაკეთებას, დიდი გრანდიოზული აჯანყების მოწყობა სცადა, რითაც ფაქტიურად ბევრი სოფელი და ბევრი გუმხურვალე ადამიანი შეეწირა და ფაქტიურად ის ადგილები ძალიან დიდხანს ცარიელი დარჩა, სანამ არ მოვიდნენ მერე ისეთი არაჩვეულებრივი მოღვაწეები, როგორც იყო დავით ყიფიანი და დიმიტრი ყიფიანი და როგორც იყო ილია ჭავჭავაძე. შემდეგი წიგნი ეს არის ძველი თბილისის ლიტერატურული ბოჰემა. რაზეა აქ აღწერილი?
Acare absoluturat quella peri, rat itsoda, Iosef Bishashvilma da, rat, este tocat, mizgulși da, mizsulși ijda, Tbilisistan dakavshirebit. Acare tbilisur enaze saubari, logoria tbilisuri ena. Acare saubari imaze viniqnen kintoebi da, viniqnen qaraqoghelebi da, rogori damokidebuleba khondat, va tskhovrebastan, ertmanetstan. Da, rugori filosofii sa da psihologii sa mat arabile vipne nisini. Akare tfilisur abanu ebze la paraki, akare saubari tfilisur biblioteca ze, mitro pela ojahshi, o garpe uli kartuli cignebi, rat cignebi egoist. Rato იყო ეს წიგნები. Აქ არის საუბარი კიდევ თბილისურ დუქნებზე. Რა ხდებოდა დუქნებში? Დუქნები მარტო ჩამასმისთვის არ იყო. Აქ განკუთვნილი დუქნებში ხალხი რომ მიდიოდა, ისინი ეს თქვათ ქართულ იმპერიოში თბილისში ეს თქვათ ბესტსელერებს ეზიარებოდნენ. Იმიტომ რომ იყო მკითხველი რომელიც უკითხავდა მათ ამ წიგნებს, ისინი სვამდნენ, ჭამდნენ და უსმენდნენ. Da, წყებოდნენ იმ მითებით, იმ ზღაპრებით, იმ ესე ვთქვათ, პოემებით, რაც იქ იკითხებოდა და ამ პოემების ნაწყვეტებიც აქვს მოყვანილი იოსებ გრიშაშვილს. Აქ არის თბილისურ ადათებზე ლაპარაკი. Აქ არის ლაპარაკი ამქრობაზე, რა იყო ამქარი. Როგორ ხდებოდა ამქარში ქარგლის ოსტატად გახდომა, რა ნიუანსები და რა პირობები იყო იმისათვის, რომ გამხდარეყავი ჯერ უბრალოდ შეგირდი, მერე ნოქარი და ისა, მერე ქარგალი და მერე ოსტატი. Da, რა უნდა გაგეკეთებინა და როგორ უნდა შეგესრულებინა ეს. Აქ არის ეს თქვათ დღეობები როგორი იყო, როგორი მართებოდა ეს დღეობები. Აქ არის როგორი თეატრები იყო თბილისში, თბილისში იმ პერიოდში რამოდენიმე ეს თქვათ ტიპი ესა ტიპის თეატრი ფუნქციონირებდა. Იყო ჩრდილების თეატრიც, იყო აშუღურიც, იყო ესე ვთქვათ, ზღაპრების და მითოლოგიის თეატრის და რამოდენიმე იყო, რასაც ყველაფერს აქ ნახავთ და მოისმენთ. Იყო როგორი პაექრობა მიდიოდა, ესე ვთქვათ, თბილისს რა შუღებს შორის და რა პრინციპებით ხდებოდა ეს პაექრობა და ლექსების მთელი კასკადია მოყვანილი, რა ძალიან საინტერესოა. ამხრივ აქ არის რა სპორტული თამაშობები ტარდებოდა თბილისში, რატო ტარდებოდა და რა დანიშნულება ჰქონდა მათ. Da, რატომ აიკრძალა ფაქტიურად ეს თამაშობები და რატომ აიკრძალა ამქრობებიც. Ესეც არის აღნიშნული, რომ ეს ყველაფერი დაფუძნებული იყო, ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო ეს კოლონისტების შიში იმისი, რომ ეს იყო სამხედრო თამაშობები ფაქტიურად. Საჭიროების შემთხვევაში გინდა ამქარი იყო და გინდა ეს ეს თქო ყენობა იყო და გინდა კრივი იყო, შემოუბრუნდებოდა მათ ფაქტიურად რაღაც ნახევარ საათში და სამხედრო შერკინებაში გადავიდოდა ეს ყველაფერი. Აი ამ მხრივ ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ხო, მინდა გითხრათ კიდე ტექნიკურად უმთავრესი რამ, ჩვენ გავითვალისწინეთ მნიშვნელოვანი ფაქტორი ის, რომ სმენელი ხო თვითონ ამ ტექსტს ნახევარ საათზე მეტი უჭირს მოსმენა, ამიტომ დავყავით ესენი თავებად. დავყავით თავებად და ნაწილებად და ნახევარ საათიანი მონაკვეთებით თავისი დასახელებები, რომ შეგიძლიათ მოუსმინოთ და უფრო ეს ვთქვათ თავისუფლად და საინტერესოდ აღიქვათ ის, რაზეც ამ აქ არის ლაპარაკი. Ხო, დანარჩენი უბრალოდ მე მინდა წარგიდგინოთ აქ ჩვენთან ყოფი ავტორები და თავის წიგნებზე თვითონ ისაუბრებენ ისინი. ეს არის ქალბატონ ნინო ჩხიკვიშვილი, რომელმაც არაჩვეულებრივი და საინტერესო წიგნი დაწერა და ეს არის ცისფერყანწელების თბილისური ლიტერატურული ბოჰემა. მეორე ეს არის ქალბატონ ნინო ქუთათელაძე, რომელსაც ასევე ძალიან საინტერესო და არაჩვეულებრივი წიგნი დაწერა და ეს არის სიზმრების ქარავანი, ანუ თბილისური ნოველები, რომელიც არ არის უბრალოდ ლიტერატურა, არც პირველი და არც მეორე, აქ არის დოკუმენტურ მხატვრული პროზაა და ეხება რეალურად ცხოვრებ ადამიანებს, რომლებიც თბილისში ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ. Და ძალიან საინტერესო ისტორიული ნაშრომი ბატონი როლან თოფჩიშვილის და თეიმურაზ გვიმრაძის, ეს არის ეთნოლოგიური თბილისი. Აი
როგორი ენით არის ეს წიგნი დაწერილი, იცით, ეს არის სამეცნიერო პოპულარული ენით, რომ როგორც კი იწყებ კითხავს, ვერ წყვეთ თვალს, იმიტომ რომ აქ ისე დეტალებზეა საუბარი, რაზეც თითქოს ვიცით, მაგრამ სინამდვილეში არაფერი არ ვიცოდით ამის შესახებ. Ну, ყველაზე ეს თო გაცვეთილი რას არის თბილისურ ყინულზე, როგორ ინახავდნენ ყინულს, როგორ იმარაგებდნენ ამას, ახარი იმაზე წყალ მომარაგებაზე საუბარი, როგორი ურთიერთობა ქონდა სამეზობლოში, როგორი იყო შერეული ქორწილები, როგორი იყო ეთნოლოგიური, ესე ვთქვათ, სხვაობები თბილისში, როგორი იყო რელიგიური დღესასწაულები, როგორ ეწყობოდა, აი ყველაფერი, როგორი იყო საქალაქო ტრანსპორტი თბილისში. ყველაფერი ამაზე ძალიან საინტერესოდ და ძალიან, ესე ვთქვათ, სხარტი ენით არის აქ ყველაფერი აღწერილი. აი ეს რაც მინდოდა მეთქვა, თქვენთვის თუ კიდე მინდოდა მეთქვა, ის რომ თითოეული წიგნი ფაქტურად გამოდის მინიმუმ 13 საათი ერთიანობაში და შესაბამისად პატარ-პატარა ნაწილებად რო არის დაყოფილი, უფრო ადვილი აღსაქმელია ეს და ადვილი მოსასმენი იქნება ყოველი თქვენგანისთვის. ეხლა დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ძალიან ბევრი დრო წაგართვით და მინდა სიტყვა ვთხოვო ქალბატონ ნინო ქუთათელაძეს, შეიძლება მოგზანდით. ეს ჩემი თბილისური ნოველები, აი ესე მოხდა, რომ ბატონმა ყობამ ახმიანა, და ძალიან მეხარია სხვათაშორის, რომ აი პირველ რიგში ეს მინდა რომ ვთქვა, რომ თქვენთან სწორედ თქვენ გხვდებით, იმიტომ რომ განსაკუთრებული სიყვარული მაქვს სამხედრო ადამიანების მიმართ. მამა სამხედრო მყავდა და სულ ფორმი დადიოდა და რაღაც უცნაური გარემო იყო ხოლმე ჩვენთან, სულ სამხედრო პირები შემოდიოდნენ და განსაკუთრებული სიამაყით ხვდებოდი მათ და ძალიან მეხარია რომ დღეს თქვენთან ვარ. და კიდევ ახლა თვითონ ამ თბილისურ ნოველებზე მინდა დაგელაპარაკოთ, ეს გახლავთ იმ ადამიანების, ეს ნოველები არის რეალური ადამიანების ცხოვრებაზე საუბარი აქვს. ესე იგი, როგორ გამოიარა, რა გამოიარა თბილისმა, თბილისელმა ხალხმა უფრო სწორად, რა გამოიარა, რა გადაიტანა. აი თუნდაც მე 19 საუკუნის დამლევიდან და მე 20 საუკუნის ბოლომდე, აი ეს მომენტია ასახული აქვს. არის აქ ყველა ტიპის დამოკიდებულება, მისტიკაც არის, ცოტა რეალობაც, რეალობა უფრო დიდი დოზით არის. და რა ყველაზე საინტერესოა ჩემი ვარაუდით, განსაკუთრებით აქ გორში, აი მაგალითად 7 აგვისტოს რო ვიტყვით, მიწუჩი გვახსენდება ომი, ხო? ეს საშინელი ომი სამაჩაბლოში. და არადა 7 აგვისტო რომ გავიგე, რაღაცა იტყობა, რაღაცა მისტიკაა მართლა ამაში ჩადებული, იმიტომ რომ 7 აგვისტოს მიიღეს ბრძანებულება, საბჭოთა კავშირის მთავრობა მიიღო ბრძანებულება ომის დროს, ეს არის 53 წელი, მიიღო ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც ყოველგვარი სასამართლოს გარეშე თუ რამე დარღვევას შეამჩნევდნენ მოსახლეობაში, ხვრეტდნენ უბრალოდ. და ეს საომარი მდგომარეობის გამო ხდებოდა, თუ რის გამო? ალბათ საომარი მდგომარეობის გამო. და აი ეს სწორედ 7 აგვისტოს მიღებული იყო ეს ბრძანებულება. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ხალხი არაფრით არ ეძახდა ამას დახვრეტას. 7 აგვისტო მიუსაჯეს ამბობდნენ. იმას კი არ ამბობდა, რომ დახვრეტა მიუსაჯეს, ეს იგი იმდენად ერიდებოდა ხალხი ამ სიტყვას, დახვრეტას. და კიდევ ძალიან საინტერესო პერიოდი იყო საერთოდ ეს ომის პერიოდი თბილისში. გონიათ, რომ მხოლოდ
ბრძოლისველზე იყო ბრძოლა, არა, თბილისის დიდი ბრძოლა იყო გამართული, იმიტომ რომ თუ ვინმეს დაინახავდნენ ახალგაზრდას, რაღაცა საოცარი სასჯელი მოდიოდა იმათი მხრიდან, ვინც დაუშვა დაჭრელი ჩამოდიოდა, და აქაც აქ არის კიდევაც, როგორ მოკლეს ერთი გოგონა, რომელიც აეფარა საკუთარ ძმას. Da, იმის გამო რომ ძმა ახალგაზრდა იყო, სტუდენტი იყო, ვერ წაიყვანეს ომში, იმისთვის რომ მშობლები რეპრესირებული ყავდა. Არ მიყავდათ ასეთი ხალხი, რეპრესირებული ხალხის შვილები ომში და მისკენ გაწეული იარაღი, ანუ ცივი იარაღი დანა, რა თქმა უნდა. Da, aia se moclez ahalgaza, suet bavši, gogona, tchutmete, cles gogona. Aseti ramevi, htebo dat tbilisi. Garda amisa, tanamedrove, tbilizec, tanamedrove srovam bopaka, tkori drugi sara, i sustad iz tbilisi so omi da uše, rogurari ahtevi. Sašinali dgomare obaj, dame tahme bijan, megobrevi, rogamovedi, tkirova, tam tbilisi so omi zdroz, რუსთაველზე სულ აქეთ იქით ეყარა რაღაც ნიუთები, ფეხსაცმელები, რაღაც საშინელი სიტუაცია იყო. აი ეს ყველაფერი იმდენად ამაზრზენი და ესე იგი გულისმომკვლელი იყო, რომ ვერ გაუძლებდა ვერც ერთი ადამიანი, მით უმეტეს თბილისელი ადამიანი ამას, და ყველა განიცდიდა იმ პერიოდში თბილისი, რომ გენახათ ყველა დაზაფრული გადიოდა. არავის სახეზე ღიბილი არ მოსდიოდა. იმიტომ რომ ეს წარმოუდგენელი იყო იმ პერიოდში გაღიმობა და ეს ყველაფერი. მე მგონი რომ ადამიანებმა უნდა ვიცოდეთ ეს ყველაფერი, რა გადავიტანეთ ყველა მერთად ჩვენ, რა გადაიტანეს თქვენმა მშობლებმა, როგორ იცხოვრეს, რა აკეთეს, რისთვის იცხოვრეს, ისინი თქვენთვის ცოცხლობდნენ, თქვენთვის ცხოვრობდნენ. Da tkven unda itskhovrot akhla chvedi savshobosvis da chvedi mitsistvis da kidev ertkhal gitskhadob ditsiqvas. Bator Rolands mindavt kholo gamoides da gvesaugros tavis tsilinze da ჩიტა ეხლა დღეს რომ თქვენ შემოლაგდით, შემოხვედით ქართველი ვაჟკაცები რამდენიმე გოგონაც გირევიათ, სიამაყის გზნობა დამეუფლა. რატო დამეუფლა სიამაყის გზნობა? იმიტომ რომ თბილისში, დღევანდელ თბილისში ქუჩაში მიდიხარ თუ ტრანსპორტში, გადადლებული ახალგაზრდები ერთი და ორი არ გხვდება ყურში, არა მარტო ყურში, არამედ კაცებს, ახალგაზრდებს ცხვირშიც რომ საყურეები უკეთია. სულ იმას ფიქრობ, ესენი რამე რომ მოხდეს, ჩვენ სამშობლო საქართველოს დაიცავენ? რა თქმა უნდა ვერ დაიცავენ და მადლობა თქვენ რომ არსებობთ. და გვეიმედებით რომ აუცილებლად დაიცავთ ჩვენ სამშობლოს. ეხლა ბატონმა კობამ ისაუბრა ჩვენი წიგნის შესახებ, მე და ბატონ თემურ გვიმრაძე უნივერსიტეტის პროფესორები ვიყავით. მე აღარა ვარ, ბატონი თემური ისე იქ არის. მე ვიყავი სამაგისტრო პროგრამის ხემზღვანელი, რომელსაც საქართველოს ეთნოლოგია ჰქვია. იქ ქონდა შეტანილი საგანი თბილისელთა ყოფა და კულტურა. ამ საგანს, ეს საგანი მიცემული ჰქონდა ერთ-ერთ ათ გარდაცვლილს, რომელიც ითვლებოდა თბილისელთა ძველი ყოფისა და კულტურის სპეციალისტად. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ სტუდენტები მაინც და მაინც მადლიერები არიყვნენ. მერთმა ნათელში ამპოფოს, მერე ის წავიდა ამ ქვეყნიდან და მე ბატონ თემურ შევთავაზე, რომ ეს კურსი წაეკითხა. Ჩვენ საუბრობდით ყოველდღე თითქმის რა მდგომარეობაა, ლექცია როგორ მიმდინარეობს და
Chems gaotseba sazvari ar khonda, ekhla batoni Temuri vitsodi sva mimartulebebshi mushaobda sakartvelos etnologiis, kartveli khalkis qopisa da kulturis da Tbilisze imdeni Tbilisis istoriaze da kulturaze, traditsiebze, tseshveulebebze imdeni tsodna aghmoachda ro ჩვენ მე გადავწყვიტე შევთავაზე რომ მოდი სტუდენტებისთვის გავაკეთოთ სახელმძღვანელო. ის რაც ახლა ბატონმა კობამ თქვენ წარმოგიდგინა დისკი. ეს არის სახელმძღვანელო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეთნოლოგიის მიმართულების სტუდენტებისათვის სამწუხაროდ ეს ეთნოლოგიის სამაგისტრო პროგრამა უკვე აღარ არსებობს და აღარც ეს საკითხი, აღარც ეს საგანი არი კითხე. ძალიან მალე ჩვენ გავიყავით ვის რა უნდა გაეკეთებინა, ეს წიგნი დაიწერა. და დაიბეჭდა კიდევაც, ეს ჩვენი თანხით დაუბეჭდეთ 200 ცალი და დღეს წესით მე ის წიგნი უნდა მომეტანა თქვენი ბიბლიოთეკისათვის, მაგრამ სამწუხაროდ როცა დაიბეჭდა ჩვენ ფაქტობრივად სტუდენტებს მივეცით, პროფესორ მასწავლებლებს მივეცით, მეგობრებს და არ დაგვრჩა, თითო ეგზემპლარი გვაქვს სახლში. მაგრამ წიგნის დაბეჭდის შემდეგ მაშინვე გაჩნდა იდეა, რომ ბევრი რამე თბილისელთა ტრადიციული ოფის შესახებ ჩვენ ამ წიგნში ასახული არ აქვს. და დავიწყეთ მუშაობა და ჩვენ გავაფართოვეთ, ახალი თავებიც დავწერეთ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჩვენ მზად გვაქვს ეს წიგნი დასაბეჭდოთ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ყველაფერი დღეს საქართველოში ფინანსებთან არის დაკავშირებული და ეს წიგნი სამწუხაროდ დღესაც დასაბეჭდია და უნდა რამენაირად მოახერხოთ, რომ დაიბეჭდოს თანაც უფრო დიდი ტირაჟით, რომ თქვენნაირი ახალგაზრდებისათვის რამენაირად ხელმისაწვდომი გახდეს. მაგრამ ეს აუდიო ვერსია, რომელიც პატონმა კობა ცხაკაია თვითონ კითხულობს, ეს არის ცნობილი რეჟისორი, მწერალი, ამ ტექსტს მე თვითონ ავტორი ძალიან დამაინტერესა და აღფრთოვანებული ვიყავი, როდესაც ამ ჩანაწერებს ვუსმენთ. ეხლა რა არის თბილისი ქართველებისათვის, ჩვენი ხალხისათვის? მე მინდა გითხრათ, რომ აი თბილისი არის, ნუ იცით, რომ დედაქალაქი თავდაპირველად იყო მცხეთა. შემდეგ მეხუთე საუკუნიდან თბილისი გახდა დედაქალაქი. მცხეთა შიდა ქართლის ტერიტორია, ახლა ჩვენ შიდა ქართლში ვიმყოფებით, მაგრამ ისტორიულ ეთნოგრაფიული თვალსაზრისით თბილისი, დღევანდელი თბილისი არის შიდა ქართლისა და ქვემო ქართლის ტერიტორიაზე. მაგალითად, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც მდინარე ვერეს მარჯვენა ნაპირზეა, არის ქვემო ქართლის ტერიტორია, მაგრამ დიდუბე, დიღომი არის შიდა ქართლის ტერიტორია. უფრო მეტი, დღევანდელი თბილისი კახეთსაც მოიცავს, ლილო, აეროპორტის დასახლება და კიდე სხვები არის ისტორიული კახეთის ტერიტორია. ეხლა თბილისი იყო ცენტრი მუდმივად საქართველოს, არა მარტო პოლიტიკური, არამედ კულტურული ცენტრიც იყო თბილისი, ჩვენი სამშობლოს კულტურული ცენტრი. მაგრამ ამავე დროს, მთელი ისტორიის მანძილზე, თბილისი იყო კავკასიის ცენტრიც. იმიტომ იყო, რომ საუკუნების განმავლობაში თბილისში, გარდა ქართველებისა, ცხოვრობდნენ სხვა ხალხების, სხვა ეთნოსთა წარმომადგენლებიც. იმიტომ ეს იყო ცენტრი. და მით უმეტეს, როდესაც რუსეთმა მე-19 საუკუნიდან მეფისნაცვალი, ჯერ მთავარმართებელი, შემდეგ მეფისნაცვალი თბილისში დასვა, ყველა აქ მოისწრაფოდა. მე-19 საუკუნის დასაწყისში, მე-18 საუკუნის ბოლოს, მე-19 საუკუნის დასაწყისში, თბილისში უმრავლესობას სომხები წარმოადგენდნენ, ქართველები არ იყვნენ. მაგრამ ვინ იყვნენ ეს სომხები?
Harcertma, somehma, somhuri ena aricot. Kartulat laparakovdne, dokumenteps kartulat kmnidne. Da, am somkhebs shoris, romelta shoris, beori namdvili somkhis taomavalits iqo, iqo gagrigorianebul, gasomkhebuli kartveli. Magalitad ekhla erti gvari maghsendeba კოშკელოვი ფეხბურთელიც იყო თბილისის ლოკომოტივში თამაშობდა ნატლოხიდან იყვნენ ეს კოშკელოვები კოშკელიშვილები იყვნენ აქში და ქართში იყო სოფელი ლიახვის ხეობაში კოშკი იქიდან რომ წავიდა კაცი დასახლდა ნატლოხში კოშკელიშვილი გახდა და მერე რომ მიიღეს სომხურ გრიგორიანული სარწმუნოება გასოხდნე და რუსეთის დროს უკვე კოშკელიშვილი კოშკელოვად ჩაწერეს მაგრამ აი უკვე რუსეთის დროს ინტენსიური მიგრაციული პროცესები დაიწყო თბილისში სხვადასხვა ეთნოსების. რუსეთი მიზანმიმართულად ცდილობდა, რომ საქართველოს ეთნიკურად აეჭრელებინა და მათ შორის თბილისაც ეთნიკურად აჭრელებდა. ეხლა დიდი რაოდენობით თბილისში ცხოვრობენ მოდიოდნენ სომხური ბურჟუაზია ირანიდან, ინდოეთიდან, თურქეთიდან, საერთოდ ოსმალეთის იმპერიის ბიუჯეტის ნახევარს სომეხი ბურჟუაზია ავსებდა. მაგრამ რუსეთმა მერე ამათ საშუალება მისცა კავკასიაში შემოსულიყვნენ, მაგრამ ისინი ერევანში კი არ მიდიოდნენ. Tbilisi modiodnen, imiti qom Tbilisi iqo tsentri Kaukasiis. Magito modiodnen Tbilisi, ak saxdebodnen da mteli rigi arkhitekturuli nagebobebi arch tu ise chota 19 saukuneshi, soret am somkhuri burzhuaziis mieraris ashenebuli. Am audio tsinkshi tken nakhavt moismet qvelapers თბილისის ისტორიის შესახებ, რა თქმა უნდა, ვცლად ჩვენ თბილისის ისტორიას ვერ გადმოცემთ, იმიტომ ჩვენი მიზანი იყო ეთნოლოგია, ტრადიციული ყოფა და კულტურა, როგორი ჰქონდათ ძველ თბილისელებს. და აგრეთვე ტრადიციული ყოფისა და კულტურის ყველა სფეროს, როგორც მატერიალური კულტურის, სამეურნეო ყოფის, ისე სოციალური ურთიერთობების, რელიგიის შესახებ. Აგრეთვე განსახლება, როგორ ფართოვდებოდა თბილისი, რა უბნებისაგან შესდგებოდა თბილისი, როგორ მე ახლა მე თვითონ 74 წელსა ვარ და მახსოვს პატარა რო ვიყავი ბავშვი რო ვადარებ ჩემი ბავშვობის თბილის ტერიტორიით დღევანდელ თბილისს და რა თქმა უნდა კატასტროფიულად გაზრდილია ტერიტორიულად თბილისი და ახალი ძალიან ბევრი უბანი აქვს თბილის შემატებული. ეხლა ბუნებრივია რელიგიური თვალსაზრისით და კონფესიური თვალსაზრისით, როდესაც ეთნიკურად ჭრელი იყო თბილისი, მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკურად ჭრელი იყო თბილისი, ენა იყო მხოლოდ და მხოლოდ ქართული გაბატონებული თბილისში. ყველა ვინც კი მოდიოდა და სახლდებოდა აუცილებლად ქართულ ენას სწავლობდა, ეზიარებოდა ქართულ ენას და ბუნებრივია რელიგიურადაც ჭრელი იყო თბილისი, ხშირად წერენ, ამბობენ სურათებში აჩვენებენ, რომ აი მაშინ მეიდანში იქ არის გარდა სიონისა არის სომხური ეკლესია, არის მეჩეთი, არის სინაგოგა და შეხმატკბილებულად ცხოვრობდნენ სხვათაშორის ეს თბილისელები. ეთნიკური დაპირისპირება თბილისმა და არა მხოლოდ თბილისმა, არამედ საქართველომაც არიცოდა ეს ეთნიკური დაპირისპირება არასდროს არ ხდებოდა ჩვენთან. ქართველებისათვის ეს ძალიან უცხო იყო. იცით რომ თბილისი გოგირდოვანი წყლებით დიდარია რა და სხვათაშორის მარტო ტანსარი ბანდნენ თბილისელები ამ გოგირდოვანი წყლებით გოგირდოვან წყაროებში სარეცხავდნენ და ამისი ფოტოებიც აქვს
ჩვენ შემორჩა სხვა გამიგრძელ და ცოტა მოკლე თუნდა დროში სხვა რა ვართ ჩვენ. ჰა? ვაჭრობა როგორი იყო, ბაზრები, რა სახელები ერქვათ ამ ბაზრებს, სატივე თბილისში, აქეთ გამოივლიდა ტივები ბორჯომიდან და სატივიდან და თბილისში ჩამოდიოდა ეს ხეტყე და მასალა, წისქვილების შესახებ, როგორი ეზოები ჰქონდათ თბილისელებს, რა ურთიერთობა, როგორი საცხოვრებლები ჰქონდათ, როდის გაჩნდა თბილისელთა სახლების ეს და სახურავები, ტყელი სახურავიანი სახლები ჰქონდათ თავდაპირველად თბილისში და ამ საღამოობით ამ ტყელ სახურავებზე გამოდიოდა თბილისის მოსახლეობა, ლექსობდნენ, кайფობდნენ, კაფეებს ამბობდნენ თბილისელები, ცეკვავდნენ, დაირაზე უკრავდნენ, ხალხურ ლექსებს ამბობდნენ, იმიტომ არივით წებდა ხალხი ამ ხალხურ ლექსებს, სიმღერებს და გადადიოდა თაობიდან თაობაში ეს ყველაფერი. ყინული ახსენეს და თბილისელები ყინულის გარეშე არასებობდნენ და ახლომახლო სოფლების მკვიდნი დახელოვნებული იყვნენ ყინულის შენახვით და ინახავდნენ და შეფოთშორის სამეფო კარიც არასდროს არ იყო ყინულის გარეშე. ეხლა გამახსენდა, უცბად საინტერესო იქნება, რომ ლევან კახთა მეფემ ჩვენ ხო დავკარგეთ მერე საინგილოს რო ვეძახით დღეს ჰერეთი ანუ აღმოსავლეთ კახეთი, პირველად დაღესტნელები ლეკები საინგილოში ლევან კახთა მეფემ დაასახლა და რა ფიფინეთში, სოფელ ფიფინეთში და რატო დაასახლა? იმიტომ რომ მათ უნდა დაღესტნის თებიდან ყინული ეზიდათ. აი ეს დავალება ჰქონდა. Ну а ძალიან ცლად შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ თბილისელთა ყოფაზე, კულტურაზე, თქვენ როცა დაინტერესდებით და მოისმენთ, ნახავ თუ რა საინტერესო ცხოვრება ჰქონდათ თბილისელებს. ეხლა მე ვთქვი რომ წესით ჩვენ და მოგვეტანა ეს ციგნი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ეთნოლოგიური თბილისის ციგნი არა გვაქვს ჩვენ და მე წამოვიღეთ რამდენიმე ჩემი ციგნი. ერთი ეს არის დვალეთი და დვალები. აი ჩვენ თუ გავიხედავთ აქედან გორიდან ჩრდილოეთით მაღალი მთები რო ჩანს, რომელსაც ქართველები დვალდგორას უწოდებდნენ, აი იმის იქით არის დვალეთი, რომელიც ჩვენ ახლა დაკარგული გვაქვს და რომელიც რუსეთის იმპერიამ 1858-59 წლებში ჩამოგვაჭრა. ის შედიოდა თბილისის გუბერნიის გორის მაზრაში, როგორც ნარას უჩასტოკი და გადასცეს თერგის ოლქს და დღეს ჩრდილოეთ ოსეთის ტერიტორიაზე შედის და საკამათო გაგვიხადეს ვინ იყვნენ დვალები. ეს იყო ქართველთა ეთნოგრაფიული ჯგუფი, როგორც შაველები, ხევსურები, ქართველი მთიელები იყვნენ და აი ეს ციგნი მაგამაზეა, დასაბუთებაზე, რომ ისინი ნამდვილად ისტორიული ჩვენი ტერიტორია იყო, ხა ძეგლებიც არის, ქართული წარწერებიც არის, ეკლესიები შემორჩენილი და ვიც დაინტერესდებით შეგიძლია წაიკითხოთ. ეს არის პატარა ციგნია, რუსები აღწერებს ატარებდნენ საქართველოში, 6 აღწერა ჩაატარეს 19 საუკუნეში და ძალიან ბევრი რაღაცა ახალგაზრდობის დროს გადმოწერილი მაქვს ეს აღწერის დათრებიდან, 50 საერთო რეული მაქვს და მაიქ არის ასახული მოსახლეობის მიგრაცია, სქესი, რელიგია, ყველა მოსახლის კომბლობრივი აღწერები და აქ გასაოცარია, ის შეიძლება თქვენთვის იყოს გასაოცარი, რომ ქართში მათ შორის ამ წიგნში საუბარი იმაზე, რომ ეხლა მარტო ესე იგი შობლები და შვილები პატარა ცხოვრობენ ერთად, პატარა ოჯახები და არის და მაშინ დიდ ოჯახებად ძალიან ბევრი ცხოვრობდა და 40-50 სულიანი ოჯახები ჰქონდა და 8-9 ცოლშვილიანი ძმაც კი ცხოვრობდა ერთად ქართში დადასტურებულია. ამ წიგნში პირველად არის ნათქვამი ის, რომ ჩვენ არ ვიცოდით აქამდე მე-19 საუკუნის 70-იანი წლების ბოლოდან ახალციხისა და ახალქალაქის მაზრაში ქისტები ცხოვრობდნენ.
რომლებიც 7-8 წელს იქ ცხოვრობის შემდეგ მერე უკან წავიდნენ და ეს სათანადო ფაქტები თამაქს ეს. ეს არის, ნუ არ ვიცი ახლა რუსულად ახალგაზრდები უკვე აღარ საუბრობენ. ეს არის აღმოსავლეთ საქართველოს თის მოსახლეობის მიგრაცია წიგნი რუსულ ენაზე, როგორ გადაარჩინეს მთიელებმა აღმოსავლეთ საქართველო, რომ არ ყოფილიყო მთიელებისა და დასავლეთ საქართველოს მოსახლეობის მიგრაცია. ახლა ჩვენ ქართულად არ ვილაპარაკებდით, ისეთივე ეთნიკური ვითარება იქნებოდა აღმოსავლეთ საქართველოში და მათ შორის გორში, როგორიც დღეს არის საინგილოში. და აი ეს წიგნი ბუშინ გამოვიტანე, გაბრაზებულ გულზე დავწერე, იმიდან რა ქვია სტამბიდან. ეს არის აფხაზეთის განათლებისა და მეცნიერების კულტურის სამინისტრომ დამიფინანსა, გაბრაზებულ გულზე დავწერე, იმიტომ კავკასიურმა სახლმა გამოსცა ერთი კრებული, ამ სახელმძღვანელო, ასე უწოდებენ, ქართულ აფხაზურ და ქართულ ოსურ ურთიერთობაზე, სადაც ერთ-ერთი ავტორის მიერ კატასტროფიულად არის დამახინჯებული ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური ურთიერთობა და შეეცადე, რომ რეალურად როგორც იყო ის მეჩვენებინა. ამ წიგნებს დაგიტოვებდა თბილისის შესახებ ბატონი თემურ გვიმრაძე, ეტყვის, რაც მე არ თქვი და გამარჩა. ბატონი თემურ გვიმრაძე ძალიან ბევრი საინტერესო და არაჩვეულებრივი წიგნის ავტორი და დღეს გადმომცა თავისი ერთ-ერთი უახლესი წიგნი, რომელიც ზუსტად აი ქართულ სპორტულ შეჯიბრებებს და სანახაობებს ეხება და თქვა, რომ უფრო ცელი ნაშრომის გაკეთება უნდა ამაზე და ეს იქნება ძალიან კარგი. თქვენთვისაც ძალიან კარგი იქნება, ამიტომ რომ ქართული საბრძოლო ხელოვნება პირველ რიგში მოდის აქედან. მოგესალმებით ბატონებო, ჩემთვის დიდი პატივია წავსდგე საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის მსმენელების წინაშე. იმიტომ რომ ბატონმა როლანდმა ისაუბრა ამაზე, დღეს ჩვენ სამშობლოს დამცველების დეფიციტი გვაქვს. წერი მართალია მრავალი ყავს, მაგრამ დამცველებით შეგვიცირდა. აი თქვენი შეხედვარე მართლაც არ შემიძლია, რომ ეს სიამაყე თქვენ წინაშე სიტყვებით არ გამოხატოს. ახლა რაც შეეხება დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანს, პირველ რიგში მადლობა უნდა უთხრა ბატონ კობას, რომელმაც მომცა იმის შესაძლებლობა, რომ თქვენს წინაშე გამოსულიყო. თვითონ ჩვენი ნაშრომის, ბატონი როლანდის და ჩემი ნაშრომის დაბადება, როგორც შეიძლება მოკლედ გეტყვით, როგორც ბატონმა როლანდმა მზანა, ეს საგანი იკითხებოდა მაგისტრატურაში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეთნოლოგიის სასწავლო სამეცნიერო ცენტრი კითხულობდა ამას, მაშინ ბატონი როლანდი ხელმძღვანელობდა ამ კათედრას. შემოთავაზა საგნის წაყვანა და როგორც პასუხისგებლია ამ ხელმძღვანელმა, მე მკითხა, როგორ იღებენ ამას სტუდენტები. მე რა თქმა უნდა ვაუწყე მას, რომ სტუდენტები დიდი სიამოვნებით ისმენენ ამ ლექციას, იმიტომ კი არა, მე ვიყავი ძალიან ძლიერი. არამედ თემატიკაა თვითონ ისეთი, თვითონ მოგვიანებით გესაუბრებით ამაზე. ძალიან სასიამოვნოდ მოსასმენი და სამაყოც. მაგრამ ჰქონდათ ერთი შენიშვნა. შენიშვნა მდგომარეობდა იმაში, რომ იმ უამრავ ლიტერატურას, რომელსაც მე უსახელებდი, ერთად თავს ვერ უყრიდნენ. და ეს მე გადავეცი ბატონ როლანს და მან შემომთავაზა, რომ ხომ არ გაგვეკეთებინა სტუდენტებისათვის ასეთი ნაშრომი. რა თქმა უნდა, მივიღე ბატონი როლანდის ეს შემომთავაზება და მინდა გითხრათ, რომ ამ წიგნის სათაურიც ნათლიას სული ჩამდგმელიც გახლავთ ბატონ როლანდ თოფჩიშვილი. და რატო? ამ კურს ერქვა ძველი თბილისის ტრადიციული ყოფა და კულტურა. ეს ნაშრომები რომ შევადარეთ ყველაფერი, ბატონი როლანდი მოგზანდა და აწერია ნაშრომს ეთნოლოგიური თბილისი. ანუ ბატონი როლანდი ავტორთან ერთად ნატრიაც არის ამ სახელმძღვანელოს. ახლა რაც შეეხება თბილისის ისტორიას, ეს ყველა ქართველმა უნდა იცოდეს. უნდა იცოდეს, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თბილისი არასოდეს მოწყვეტია ქართულ ორგანიზმს, ეს ტერიტორიულად წაიღო ვინმე, რამდენი არ ეცადნენ ჩვენი მტრები, მაგრამ იყო პერიოდები, როცა თბილისი საქართველოს შემადგენელი ნაწილი არის. ეს არ თუ ისე ცოტა იყო. 4 საუკუნის განმავლობაში ქართულ მართლობას იყო მოწყვეტილი და შეგახსენებთ დავით აღმაშენებლის პერიოდს. დიდგორის ბრძოლაში არ გეჭარვები, გაჭირვებია დავითს ისე, როგორც თბილისს აღება გაუჭირდა.
მაგრამ ჩვენ მაინც ვამბობთ, რომ თბილისი იყო არა მარტო ქართული, არამედ კავკასიის ცენტრი. ეს მართლაც ასე იყო. მართლაც ასე იყო და ასეთად დარჩა. Და შემდეგ კავკასიელები, ჩვენი კოლეგები, რომელსაც ვსაუბრებით და ვეუბნებიან იმას, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, კავკასიის დაცემა დაიწყო და ჩვენ არ ვაცილებთ ხოლმე და ვეუბნებით. Ალბათ მაშინ, როცა შამილი დამარცხდა. Არა ბატონებო, როცა თბილისი რუსებმა აიღეს. Ჩვენ და გასაოცარ. Ახლა რუსეთთან შეერთების შემდეგ მე მინდა მოკლე კურსით წარმოგიდგინოთ ეს მხარე რა დარჩა ქართველებს. Აღარ არის გამოკვეთილი მტერი, რომელსაც უნდა ებრძოლონ და აღარ არსებობს ის ტრადიციები, რითაც ზრდიდა ქართველი დედა შვილს, ანუ სამშობლოს მომავალ დამცველს და ილიას შემთხვევით არ აუღია ის სიტყვები, რომ აჰა ამ დღისთვის გაგიზარდე მამულო შვილი, სიცოცხლე მივეწყო შეეძლო შეთვის იქ. Ეს ილია ხალხის წიაღიდან ამოსულ ასე თქვა გზნობებს კითხულობდა. Და მართლაც ძველად ასეთი ტრადიცია არსებობდა. Кайფი იქნებოდა ჩაულებრი, ხორცილი თუ გასვენება, თუ მიცვალებულისადმი მიძღვნილი საპატივცემო დღეები, რაღაც შეჯიბრით იწყებოდა და რაღაც შეჯიბრით თავდებოდა. ეს რატომ იყო? იმიტომ იყო, რომ ქართველ კაცში მეომრის სულისკვეთება არ ჩამკვდარიყო. ეს იყო სპორტული შეჯიბრებები, ეს ყაბახი იქნებოდა, ცხენგურთი იქნებოდა, დაუშვათ კრივი იქნებოდა, ჭიდაობა იქნებოდა. ეხლა მე დროის ფაქტორს ვითვალისწინებ, შეგაწყინეთ ალბათ თავი აღარ ჩამოვთვლით თითოეულ მათგანს, ისე კი ცხენოსნობაზე მინდა შევაჩერო ყურადღება, რომ უცხოელი ავტორები წერენ, რომ იმდენად ძლიერი იყვნენ ქართველები ცხენოსნობაში, რომ მათ სანახავად თვით ირანიდანაც კი ჩამოდიოდა ხალხი. ასევე იყო ყაბახი, ასევე იყო სხვა სპორტული თამაშობარი, განსაკუთრებით კრივი და ჭიდაობა. და შემდეგ ქართველებმა ეს უკვე გადაიტანეს სხვა ფორმაში რუსეთთან შეერთების შემდეგ. გადაიტანეს იმ ფორმაში, რომ მაგალითად იგივე დღესასწაულს, რომელსაც ერქვა ყენობა, ეს იყო ნამდვილი ბრძოლა. ყენში ქართველმა კაცმა გაიგივა ყველა ჯურის დამპყრობელი. ამიტომაც იყო, რომ ყენს ხან ასე თქვა ხონდქრის კუდი ეხურა ჩალმა და ხანაც რუსი ოფიცრის ფორმა ეცვა. გააჩნია ეპოქას, რა პერიოდში ტარდებოდა ეს დღესასწაული. მაგრამ იყოფოდა ორ ნაწილად თბილისი ამ დროს. ერთი იყო ყენის მხარე, ანუ უცხოელების მხარე, მეორე იყო აუცილებლად ქართველების მხარე. და ყენი რომ უცხოელი იყო, იქიდანაც ჩანს, რომ ეს როდესაც იჯდა ცოტა გაშარჟებული ფორმით, რაღაც ცხენის თუ ლირის ურემზე, ვერძე ყავდა თარჯიმანი და საზოგადოებასთვის გაუგებარ სიტყვას თარგმნიდა. და ბოლოს ერთი მთავრდებოდა, აუცილებლად წყალში გადავარდებოდა ყენი. ეს იმას ნიშნავდა, რომ ქართველი კაცი არანაირი ჯულის დამპყრობელს თავზე არ დაისვას, ის დღეს იქნება თუ ხვალ გადავარდება. მაგრამ ეს როგორ უნდა მოახერხო? უნდა მოახერხო მუდმივი ბრძოლით, მუდმივი წუთნით და უნდა მოახერხო ფიზიკური მომზადებით. ამისათვის არსებობდა სხვადასხვა ტრადიციები და როგორც მოგახსენებთ, რუსეთთან შეერთების შემდეგ ამან სხვა შეფარული ფორმა მიიღო. ამაში რას გულისხმობ? აი მაგალითად იგივე ხრიდოლის სარდახტი როდესაც ტარდებოდა და ერთ-ერთი ასეთი შერკინების დროს 1841 წელს, ეს იყო თებერვლის თვე, ხუთი კაცი დაიღუპა და სამაში დაიჭრა. იმ წუთში ბარიატინსკიმ გააშანშალა მეფესთან მოხსენება, რომ ქართველები უნდა გადავარჩინოთ ამისგან. და ეწოდებოდათ ქართველები. არა ბატონო, ქართველები კი არ ეწოდებოდათ. ესო ქართველებში მეომრულ სულს აღზარდა, რომ ეს აღარ ვაწყო. ასე იყო ყველა სხვა დანარჩენი ტრადიციები, მაგრამ ბევრმა სახე იცვალა. ბევრი გადასვაფერდა, მე ნიშნ ქონდა მოხსენება ბატონ გობასთან ერთად, ცალკე გაუცვი ხაზი ახალ პროფესიას, რომელსაც ჩვენ ძველი დროიდან ვიცნობთ. ეს არის მუშაითი, აი თანამედროვე ჯამბაზი რომ ეძახიან. ჩვენ გაგვეცინება რა მოხდა ჯამბაზი და თბილისში აღწერილი მოხდა ჩვენ ამ წიგნში, რომ ჯამბაზი მაგალითად ოქზე დადის, ქერის ტაკი მასხარა ხალხსაცინებს და ჯიგირები თავის საქმეს აკეთებს. მაგრამ შემდეგში დავაკვირდი იმას, რომ ეს მუშაითი მოხსენიებული აქვს თვითონ შოთა რუსთავს და შეგახსენებთ ქაჯეთის ციხისაგების გეგმას, როცა სამი გმირი თათბიროს. რას ამბობს ნურად იმ ფრიდონი? ჩემსა სიცხროს ამსდელნი სამუშაითოდ მზდიდიან, მასწავლეს მათი საქმენი, მახტუნდებნიან, ჩვდიდიან, ისე გავიდე საბერსა, რომ თვალი ვერ მოკიდიან. ხლა შემდეგ ავთანდილის წერილი გავიხსენოთ. როგორ მიმართავს ნურადინ მეფეთ მეფეო,
Ხა როგორ წარმოგიდგენია? მეფი შვილს 305 გზდინე? Ara, შუა საუკუნეებში მაშინ, როდესაც ციხესიმაგრეებმა ომში ამის გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძინეს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმდენად დიდი რომ თვით მეფის ცულებსაც კი ავარიშებდა. Ახლა ბევრ რამეზე შეიძლება საუბარი, ას ეს წიგნი, მე ამიტომ ვამბობ ამას რომ ეს ვიდეო წიგნი მიიყვან თქვენ უშუალოდ იმ წიგნამდე, რასაც ქვია ეთნოლოგიური თბილისი. Ახლა კიდევ ერთ საკითხს. Ალბათ ამაკაცები ბრძანდებით უმეტესობა და გაინტერესებთ, რომ აი კიდევ როგორ რაფორმით მოხდა ის ხრიდოლი, სარდასტი და ისინი ქვებით ბრძოლა, შურდულებით ბრძოლა, შემდეგში ჩაანაცვლა ევროპულმა ბოცმა. Მაგრამ თბილისში ესეც განსხვავებული. Ალბათ გაგიგია ტერმინი, რომ ზოგიერთ ამას ერთი დარტყმა ჰქონდა ხარცსა აქცევდა. ეს მართლაც ასე. Მაგრამ ეხლა მოგეჩვენებათ ალეგორიად, ეხლა ხარი როგორ უნდა წააქციოს. Ახლა მიმართლეთ იცის ხარამის გაქვს შეხვედრა, მაგრამ მაშინ მოკრივეს ჰქონდა სპილენძის რგოლი ხელზე, რომელსაც რომ ურტყავდა, ხერხემარში უტეხავდა, მაგრამ საოცრება ის იყო, რომ ამ კრივში როცა ორი ყოჩი ერთმანეთში ერკინებოდა, მეორე დღეს ერთმანეთს ყოცნიდნენ და ერთმანეთს პატივს მიაგებდნენ. ასე იყო ჭიდაობაც. Და გავიმეორებ კიდევ იმას, რომ როდესაც კარგი ძლიერი მოკრივე იყო თუ მოჭიდავე, დაინახავდა, რომ მასზე სურჩევდა საზოგადოება, ჯერ უარს ამბობდა, მერე ჩაიქნევდა ხელს და ეტყოდა: ფენზე იყოს ამ კაცის დაფუჭება. მაგრამ იმ დროს მე-19 საუკუნის დასაწყის თბილისს ახსოვს ბევრი ფალავანი. ალბათ ყველას გაგიგია კულაკო განის ივანე პირიმლაშვილის სახელი, ივანე ბანძურის, ასევე ნესტორე სეგუას, აგრეთვე მაისურაძის, კოსტა მაისურაძის სახელი. Და ვინც რაჭველები ხართ, ალბათ იცით მის საფლავზე არის თბილისში წარწერა, ეს კინა ისე დამხრივი დაგრიხა, ვინც მოზელული თასმაო აკურებელი გაუცდა უყურებ კოსტამ რახნავა. Ანუ ასეთი ძლიერი მოჭიდავები ხავდა. Და ნუ ეხლა უამრავი რამ შეიძლება თქვა და უნდა ჩემი გამოსვლა თქვენ წინაშე გავამთავრო დევიდ მარშალ ლენგის სიტყვებით. ამ ხალხის ისტორიას რომ გაეცნობი, აუცილებლად მერცი წამე, რადგან არანაირი წინაპირობა იმისა რომ ამ ხალხს დევანდამდე მოერწია, ალბათ არასდროს. და აი მართლაც, თუ არა ის ვაჟკაცური სული, თუ არა ის სპორტული ტრადიციები, რომელზედაც იზრდებოდა მომავალი თაობა, ალბათ დღეს ჩვენ არ ვიქნებოდით ამ დარბაზში და არ გეტნებოდა საშუალება ქართულად სწავლის. მადლობთ. ხო, არ შეიძლება არ აღნიშნო ის, რომ აქ მოყვანულ წიგნებში, წიგნებიდან ორი წიგნი როგორც ასეთი ფიზიკურად არ არსებობს. იმიტომ ერთი თქვა, იმიტომ არ არის გამდარჩენილია რამოდენიმე ეგზემპლარი და ერთი წიგნი საერთოდ არ არის გამოცემული. ეს არის ცისფერყანწელების თბილისური, ანუ ლიტერატურული ბოჰემა, რომელიც ნინო ჩხიკვიშვილმა გაამზადა ზუსტად ჩვენი პროექტისთვის. ძალიან საინტერესო პროექტია ესეც, ეხება ამ არაჩვეულებრივი ქართველი ლიტერატორების ცელკობებს, ბოჰემურ ცხოვრებას, ამცობებს, რეებს აკეთებდნენ, რეებს ჩადიოდნენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამას ბევრი ჩადიოდა, მაგრამ ესენი ამ რაღაცების გარდა გენიალურ რაღაცებს წერდნენ და ქმნიდნენ, რითიც დღესაც საზრდოობს ქართული ლიტერატურა. და აი მინდა ვთხოვო ალბათო ნინოს მოვიდეს და ორიოდა სიტყვა გითხრას თავისი წიგნისა და იმ ეს თქვა მირების შესახებ, რომელიც ამ წიგნში ყავს მას მოყვანილი. მოგესალმებით. თქვენ დავი განსაკუთრებული პატივისცემით და უნდა ვთქვა გოგონებისა. აი თავბატონინეს ველოდნებები, ნახე გოგონებიც შემოდია. და წარმოვიდგინე მე თქვენს ადგილას ჩემი თავი, როცა ახალგაზრდა ვიყავ და ერთი დღეც არ შემეცლო ეცხოვრა აი ამ წესით და ცხოვრების იმ წესით, რომელიც თქვენ აირჩიეთ და მართლა სამაგალითო ნახავთ ჩემთვის პირადაც. ყველანი რა თქმა უნდა, მაგრამ გოგონები განსაკუთრებით. ეხლა რაც შეეხება თემას, რომელზედაც ბატონოკოვა წევან გითხრათ, რომ ეს ჩემი მართლაც არ არსებს, ეს ჩემი ტექსტი, რომელიც გახმოვანდოთ და რომელიც ჩაიწერეს ისრის სახით თქვენ წინაშია, არ არსებობს. თუმცა
ჩემში არსებობს ცისფერ ყანწელებისადმი განსაკუთრებული სიყვარული, განსაკუთრებული პატივისცემა და ეს ყველაფერი განაპირობა უკანასკნელ ცისფერ ყანწელთან შეხვედრამ. Თქვენ ალბათ ყველა მიცით კოლაუ ნარდირაძის ლექსი 1921 წლის 25 თებერვალი. Იახ, აი ამ ლექსის ავტორი გახდათ უკანასკნელი ცისფერ ყანწელი მე გამიმართა ცხოვრებაში. Მოხდა ისე, რომ აბა თქვენ ხელა ვიყავი, რომ ის გავიცანი და აღმოჩნდი განსაკუთრებულ ეპოქაში. Მან მოიტანა ჩვენამდე თავისუფალი დამოუკიდებელი საქართველოს ეპოქა. აი სულისკვეთება, რომელი სულისკვეთებითაც ისინი აი იმ ეპოქაში ცხოვრობდნენ. Და ცისფერ ყანწელთა ლიტერატურული ჯგუფი, რომელიც დღემდე ერთადერთი და უნიკალურია როგორც ლიტერატურული გაერთიანება, როგორც ლიტერატურული ერთიანობა. Და ამ ყოველთვის სულისჩაგმენ გახდათ პაოლო იაშვილი. პაოლო იაშვილის სახელი იცით ალბათ, ვინც იყო, რომელსაც ჰქონდა განსაკუთრებული და გამორჩეული განათლება იმ დროისათვის, უნდა თქვა მიღებული. Საფრანგეთში გახდა ლურის სასკოლო სამხატვრო სკოლისა სკოლაში წავიდა ის სასწავლებლად. ეს არის მეოცე საუკუნის დასაწყისი, 1913 წელს მიემგზავრება ის საფრანგეთში ლურის სკოლაში სამხატვრო ხელოვნების შესასწავლად. მაგრამ მოხდება ისე, რომ გაიცნობს იქ საინტერესო პოეტებს, მართალის სამხატვრო სკოლაში წავიდა სასწავლებლად, მაგრამ ის სიყვარული, რომელიც აქედან გაყვა ქართული პოეზიის, ზოგადად პოეზიის, იქ გამოძაფრდა. აქ იყო სრულიად ღვაწლი, რომ ის ჟურნალებს ქმნიდა, ოქროს ვერძი და გაგახსენოთ მის მიერ შექმნილი და ბრუნდება საქართველოში პირველი მსოფლიო ომის გამო, ბრუნდება საქართველოში და ჩამოაქვს საფრანგეთი და ახალი ის რა ჩვენთვის განსაკუთრებული და მნიშვნელოვანია. ეს არის სიმბოლიზმი, ლიტერატურული მიმდინარეობა სიმბოლიზმი და მის გარშემო იკრიბებიან ცისფერ ყანწელები. სერგო კლდიაშვილი მინდა მათ შორის ვახსენო, დავით კლდიაშვილის შესანიშნავი მემკვიდრე, მისი ბაში ასევე ძალიან საინტერესო პროზაიკოსი. ვალერიან გაფრინდაშვილი, როგორც ლიტერატურულ წრეებში არის მიღებული მეცნიერებში ორთოდოქსი სიმბოლისტი, აუცილებლად თუ დავახსენოთ, რა თქმა უნდა კოლაუ ნარდირაძე, რითაც დაიწყო ჩვენ საუბარი. ვალერიან გაფრინდაშვილი დავახსენეთ, კოლაუ ნარდირაძე, კიდე სანდრო ცირეკიძე არ მინდა დამავიწყდეს, ის ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, ისევე როგორც შალვა კარმელი. ასევე საინტერესო პოეტი და სიმბოლისტი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ქუთაისში დაიწყო და შეუძლებელია ქუთაისის გარეშე ახსენოთ ცისფერ ყანწელები, რადგან ქუთაისში 1916 წლის 26 თებერვალს მოხდა მათი პირველი ჟურნალის წარდგენა და ისინი გამოვიდნენ როგორც ერთიანი ლიტერატურული ჯგუფი და აი ამითი დაიწყო ეს ყველაფერი. მაგრამ ისინი ასე თქვა, ლიტერატურული ხუთებიც იყვნენ და მოხდა ისე, რომ საფრანგეთი ისე უკაცრავად ქუთაისიდან აიძულეს, დირექტივა გამოვიდა, რომ პაოლო იაშვილი აუგზავნეს ქუთაისში ცხოვრება და გადმოდის თბილისში. ეს არის 1918 წელი და აი აქ იწყება ეს მისი განმეორებელი ნიჭის სეიმი. მასთან ერთად ნელ-ნელა ტიციან ტაბიძე ჩამოდის საბოლოოდ საქართველოში, რუსეთში სწავლობდა, მოსკოვში სწავლობდა, ტიციანი ბრუნდება და ისიც ფეხს იკიდებს თბილისში. ასე ნელ-ნელა გადმოვიდა ყველა ცისფერ ყანწელი და დაემკვიდრნენ საბოლოოდ თბილისში და აი კაფე ქიმერიონი, აი ეს იყო განსაკუთრებული ადგილი მათი ბოგემური თავგადასავლის. და აი აქაც ყველაფრის ორივე, ასე ვთქვათ, მთავარი სულისჩამდგმელი გახდათ პაოლო იაშვილი. თუ არა პაოლო იაშვილი, ალბათ არც შევდებოდა აი ამ სკოლის არსებობა. თუმცა ამ სკოლას
მოგვიანებით კომუნისტურმა რეპრესიებმა ზაჩაუ გადაზინდრო. Ამათი მიზანი თუ დევიზი რა იყო, გაუმართოთ ქართული პოეზია ევროპული რადიუსი. Ხა წარმოიდგინეთ თქვენ, ეს როგორი მოსასმენი გახდათ იმ დროინდელი კომუნისტური ფუნის. Ესიგი დიქტატორის წარმომადგენლებისთვის. Სწორედ აი ამას შეეწინათ ევროპისკენ სწრაფას ქართული სიმბოლისტური სკოლის წარმომადგენლები და აი დღეს მე ხშირად ვამბობ ამას, როცა ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ ბრუნდებით ევროპაში, ჩვენ ბრუნდებით ჩვენს როგორ ამბობთ, აი ჩვენს აი სადაც ჩვენი ადგილი იყო იქ ბრუნდებით, ხო? Მე პირველ რიგში სხვადასხვა თვალსაჩინო წარმომადგენელთან ერთად გამახსენდება ცისფერ წანწელები. Მათი არსებობა, მათი პოეტური მემკვიდრეობა სწორედ აი შეწყვეტილი ურთიერთობის გაგრძელება იქნება. წარმოუდგენელი ეს ჯაჭვი, რომელიც ხელოვნურად გაწყდა კომუნისტური ეპოქაში, ისევ არ შეიკრას. Და ჩვენ ისევ არ გავხდეთ ჩვენი, არა მარტო ჩვენი, მე არ ვსაუბრობ დღევანდელი დღით, ჩვენი ტრადიციებზე დაყრდნობ ვსაუბრობ, რომელიც ძალიან ძლიერია ევროპასთან კავშირში. ეს აუცილებელია, როცა ყანწლებზე ვსაუბრობ გავითვალისწინებთ. გარდა ამისა, ხა ცოტა ძნელია, იცით, რომ საკუთარ ტექსტზე, საკუთარ წიგზე ილაპარაკო, რაღაცა ამ ყველაფერს ალბათ მოისმენთ. მე მინდა უბრალოდ ერთი რამ თქვა, რომ ეხა მე წამეკითხა ეს, იმ დღესაც ვფეუბნებოდი ეს ტექსტი, რომელიც მე დავწერე და არ წაეკითხა პროფესიონალს, ალბათ ორი სამი წუთის მერე ვეღარ მოუსმენდი. Და აი ამასაც აქვს, ამასაც კი არა, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ კითხულობს ტექსტს ის ადამიანი, ის პროფესიონალი, ვინც წერს და რა ეფექტებით და რა საინტერესო მნიშვნელობით და აქცენტებით. Ძალიან საინტერესო რა არის, იცით, რომ შემორჩენილი არის პავლო, უფრო სწორედ აღმოჩნდა პავლო იაშვილის ხომა რეპრესიების შემდეგ 37 წლის 22 ივლისს. თქვენ იცით, პავლო იაშვილმა თავი მოიკლა ოჯახიდან გამოიტანეს ყველა ის ხელნაწერი, ამბობენ სამი ჩანთა იყო და დაწვეს. Რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც დაკავშირებული იყო პავლოსთან განადგურდა. მისი ნახატებიც ფაქტობრივად ძალიან ცოტაა შემორჩენილი და სულიად შემთხვევით ქართული წარმოშობის გარდელი წყლევარმა ანდრონიკოვმა, ანდრონიკაშვილმა აღმოაჩინა პავლო იაშვილის გამოსვლა 1936 წელს მოსკოვის დეკადაზე. და აქ იყო პავლო იაშვილი, კითხულობს რუსულად და კითხულობს ქართულად ამ ლექსს და ეცა ჩამოიტანეს. თუმცა მაშინ არ იცოდნენ, რომ ეს პავლო იაშვილის ხმა იყო. ჩამოიტანეს, მოასმენინეს იმ ეპოქისგან, თუ კი ვინმე იყო შემორჩენილი მათ შორის, რა თქმა უნდა, ყოლაუნა ბირაძეს და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ამაღლებული წუთები ამ პოეტისთვის. ამაზე ბევრი დაწერილა, შეიძლება ბევრიც წაგიკითხავთ. და ესე დაბრუნდა ჩვენთან პავლო იაშვილის ხმა და აი სწორედ პავლო იაშვილის ხმით იწყება ეს წიგნი, ეს ხოვანი წიგნი და ბოლოვდება კოლაუ ნადირაძის ხმით და ეს აი რაღაცა სიმბოლურად შეიკრის, შეიკრება ის წრე, რითაც დაიწყო და დასრულდა აი ეს დიდი ეპოქა. Ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ერთი მაქსიმუმ 10 წუთს აგარცხნეს კიდე და აღარ შეგაწევთ მერე თავს, ვიცი რამდენად დატვირთული გრაფიკი გაქვს და რამდენი ფიზიკური და ბონებრივი მუშაობა გიწევთ. უბრალოდ მინდა გითხრათ მოკლედ, აი თქვენ ბაშიაჩუკი ნანახი გაქვთ ყველას, ხო? იქ იცით აი ეს ისტორია, ისე რა ქვია, ავგაროსთან დაკავშირებით, როდესაც ქალს ხმალს უტყამენ და ეს აბდუშეხილი შახლი და იცით ხო ეს ისტორია, რომ ეუბნება. ეს არის რეალური ისტორია, ეს არ არის ლიტერატურული ნაწარმოები და ეს მოხდა თბილისში და ამას აღწევს ზუსტად
Iosef Grișașvili. Da, mașină, snobili iho, am turkeptan, da, sparseleptan, rom cartel cals, conda, ise ico, da, ise tișelot, sau hmali arec arebe, da, ise snobili pacti, da, ise realura truai, da, vinem rogit hrasu, me ise tișelot, sau ico, hmazdam, pravda, armok da bi, da, ise da kraus, da, ho, ho, absurdule, am agram, ise gamjdare, iho, mači da, ise namduli tragicul istorie, ankalist valci, მოკლეს მისი ქმარი, მოკლეს მისი ცირეწლოვანი შვილი და ფაქტიურად აჩუქა. ეს ვთქვათ შახმა აჩუქა ერთ-ერთ მხედართ მთავარს, რომელსაც აი ვერაფრით ვერ მოიცილა და ამ ქალმა უთხრა, რომ აი შეიძლება და თუ არ გჯერა, აი ნახე შენ თვითონ დაიკავე ეს ხმალი და მე არ დაგარტყამ ამან უთხრა და ანუ როგორ წამოეგო ამ ხმალზე. კიდე ბევრი საინტერესო რამე არის, როგორ ვერ დატკბა თბილისელთა სისხლის ღრით ეს ბოლო მტარვალი, რომ ვერ დატკბა ამდენი სისხლით და როგორ გააშლევინა თურმე თან დაქონდა დიდი ხურჯინით სისხლის ფერი, ძვირფასი თვლები და შიშველი გორაობდა ამაში, რომ აი ვერ გაძღა მისი თვალი ამდენი ქართველის ამოხოცით, ვინ იყო და რა ხდებოდა ეს და როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი დეტალურად აქვს აღწერილი და ძალიან ბევრ საამაყო და ღირსეულ რამეს გაიგებთ, ესე ვთქვათ, ამ წიგნების მოსმენით. ვინ იყო კინტო და ვინ იყო ყარაჩოღელი? იყვნენ ყარაჩოღლები, მდიდრები, თქვენ როგორ ფიქრობთ? Იყო რომელიმე ყარაჩო, რატო არ იყო მდიდარი? კინტო შეიძლება ყოფილიყო, თვითონ კინტო როგორც ასეთი არა, მაგრამ ის მერე სოვდაგრდებოდა და მერე მდიდრდებოდა, მაგრამ ყარაჩოღლის ცნობიერებაში არ იჯდა სიმდიდრე. მისთვის ღირსება იყო მნიშვნელოვანი, ფულის დაგროვების პრინციპი იყო ერთადერთი, რომ მხოლოდ შეეძინა ეს ქამარი და დანარჩენი ოჯახის ყოველდღიური საჭმელი, როგორც წერია ხო სახარებაში, რომ მხოლოდ დღევანდელი დღისთვის იბზურნენ და ხვალინდელი, აი ზუსტად ესე ცხოვრობდნენ ესენი და ესე ზრდიდნენ თავის შვილებს. როგორ იყო ის გალაწუნების ამბავი, ხო იცით, ნატვის ხეში შემოულაწუნეო? ეს რეალური ისტორია, თუ არ გაულაწუნებდა ოსტატი, ესე ვთქვათ, ქარგავს, ის ვერ გახდებოდა ოსტატი და რა ქრისტიანულ პრინციპებთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული? როგორი სადღეგრძელოები ითქმებოდა და რა სადღეგრძელოები ითქმებოდა აბანოში ქეიფის დროს, ერთმანეთთან შეხვედრის დროს? რა, როგორი იყო გლოვის ცერემონია? რა საკვები იყო თბილისში? რა სჭამდნენ თბილისელები? ჩაკაფული ეს 60-იან წლებში გაჩნდა, ხო, ეს როგორც ასეთი კერძი, ეს არ იყო ქართული ტრადიციული კერძი. ლოპიანა რას ნიშნავს? თქვენ ხო იცით ლოპიანა? გაგიგონიათ, ხო? ეს იყო გრიგოლ ორბელიანის ძმაკაცი, მაგრამ მისი ყმა იყო ფაქტიურად, მისი ის იყო, ხო, მოჭიდავე იყო მაგის და თვითონ ლოპიანა ნიშნავს ხის, აი მერქანს რომ მოაცვლე და აი მსველ ადგილს ნიშნავს ლოპიანა. და რატო ერქვა ლოპიანა? იმდროს მეთევზე იყო და სუსველი იყო, ყოველდღე მოჰქონდა თავისი ბატონისთვის და თავისი ძმაკაცისთვის კალმახი, ერთად ჯდებოდნენ და ჭამდნენ ამ კალმახს და ამითი ხარობდნენ. როგორი ურთიერთობა იყო ბატონყმობის პერიოდში და ისეთი იყო სინამდვილეში, როგორც ჩვენ რაღაც ფილმებში გვაქვს ნანახი თუ სხვანაირი, ნამდვილად ესეც საინტერესოა. ეხლა ჩვენ ლაპარაკობდით აქ იმაზე, რა ქვია, საიათნოვაზე. თქვენ იცით, რომ საიათნოვა გამომგონებელიც იყო? სანამ ის აშუღი გახდებოდა, მან გამოიგონა საქსოვი, დაზგა საქსოვი, დაზგები ჰქონდათ მაშინ, რა, ეს არეტეოდა ერთ დუქანში. მან ისეთი გამოიგონა, ის პატარა ისეთი შექმნა, რომელიც არამარტო ეტეოდა, არამედ შეიძლებოდა ორი სამი დამდგარიყო. უნიკალური გონობის კაცი იყო, კაცი რომელიც საქართველოში დაიბადა, მაგრამ მისი არც ერთი მშობელი საქართველოში არ დაბადებულა. ის თავის თავს ქართველად თვლიდა, სომხური წარმოშობის. ის თბილისში სპეციალურად ჩამოვიდა, როცა გაიგო, რომ თბილის დიდი განსაცდელი ელოდა და შეეწირა ბევრ თბილისელთან ერთად საქართველოს და შეეწირა თბილის. ძალიან საინტერესო და უნიკალური პიროვნება იყო. ვინ იყო ის ეპისკოპოსი, რომელიც გოგირდის აბანოში მოიხარშა? ძალიან იუმორისტულად გაღწერილი ეს ამბავი და ძალიან საინტერესოა აქაც. როგორ სილდებოდა ცოლ-ქმარი ერთმანეთს,
Dar robor acțiile de ertărti așuri, tauis tot, tauisi, ezotcat, zituianet. Dar am musicaluri, sacravi, sundeboda, amdros, robor, ram zitvișe modiodat, piliși, dar robor im zitvit corți indebodne, dar ertian debodne, nojahebi, robor e o glova, robor glovmen, aracioelebi. Rasniș nauda, opil gaut filiseli mokalake. Ყველა ფერი აქ ეს როცა ამას კითხულობ შეხვდები რომ ეს არ არის მარტო თბილისზე ეს არის მთლიანად საქართველოსზე და კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ რაც უფრო მეტი იცი მით უფრო ძლიერი ხარ და რაც უფრო ძლიერი ხარ მით უფრო უძლეველი ხდები და ამიტომ გისურვებთ მშვიდობიან ცას გისურვებთ დიდ პროფესიონალიზმს წარმატებებს თქვენ საქმეში და ჩვენ რაც შეგვიძლია თქვენს გვერდით ვიქნებით გაგახაროთ ღმერთმა ხალხო და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. Agixnia beuri karagma koronikonis kenti da luci magram arici chvenma kalakma ra suratebi mokarga utsin tu chagivlia sirachkhaniske dakurebi khar am khushebs kargat gagootsevda rumbebis siske da tianurze dakruli charga სიძველისადმი გძნობა პატივი თუ შენში მაინც ოდნა ველვარებს მიხვდები ასე ან და მატივით რისთვის დარაჯო თბილისის კარებს მიხვდები რატომ არ დაერიდა ჩემი ლექსები პოეტთა კილვას და რატომ ცდილობ ამიერიდან ასე თამამა წარსულის ხილვას აი შეირი ჯერ არ ნახული სადღა ეშხი დასი ლამაზე არ შანს ურმები მოჩარ დახული ღამის მთეულებით ბოლნისის გზაზე ღვინოს საფლავზე არ მიგიტანს ჩამოიხია ბაღდადის ფოჩი ეხ სადღა ნახავთ ელა მიგიტანს თავის დუქანდან მიბმული ყოჩი კრივი ამქარი ცეკვა ართურმა ეს ადათები ძველთაგან ძველი გადაივიწყა სიტყვამ ქართულმა და დამრშა სევდა წაუბა ძველი აი პარმაღზე წევარ გულაღმა ჩემი ოცნება ფრენას ვერ ითმენს აი აფეთქდა აისი ნაღმად აი ლექსისთვის ვეწვიე რითმებს ძველებურ განცდით დარაჯობ ნიავს რომ შორეული ჰანგი მომფინოს მაგრამ ზურნის ხმა ვიღაცას მიაქვს ვერ ახსევს ჩემი სახლის ლორფინოს დუდუკის ნაცვლად ქარხნის საყვირი დუმბო და ზილი დაახშორ კინამ ბულბულს ყაფაზა გძნობას აღვირი აღარც დუდუკი აღარც ყიჟინა და მე არ ვიცი ვიღას ვემონო ასეთ ყოფაში თითქოს მოუბერდი რჩები ოტელო უდეს დემონოთ მე სხვა ცხოვრების წინამორბედი ძველო თბილისო დღეს ისე მკვეთრად ვეღარ შეგაქებ არ მაქვს უნარი მაგრამ ვამაყობ რომ ჩემთან ერთად დარჩები მუდამ გაუხუნარი ძველო თბილისო ჩემი მიზნები აღარ მაქვს გულში რომ გინახავდი გადაწყდა უნდა შევცვალო გზები ძველო თბილისო ხტოვებ ნახვამდი.